Richard was Sarfidan Sadat Sotahnis and Mamagatis Tredari Boves. That his Huatem Bizarre Romalis Hutitlishem, the Querundeba, Augusto Somida, Sami Tushem, the Gopizial Ritpilis, Rusets, Rusets, Cartoli Halloween, his gastronomy, Dagg was told them. We were to South Tori Culturis at the Kledatus Hopili Ministry, Grigol was at the Adresate, Rusetis Culturis Ministry. Ex Magalchinos and Idres Ariere from Oriata Servatsmis, Otsteshwidi Noembri, Datari Reboli, Opizial Redocument, Missi Datarelia. Terel Chichamotul Theatre, Lurda Musical Rugopepsoris. ნახსენებია ერისიონიც ანსამბლი რომლის რუსულ გასტროლებს ერთითვისე ხელისუფლების ყოფილი წარმომადგენლების მხრიდან პროტესტი მოხდა. Zvirpazov Aleksandr Alekseevich, nebamomecit madloba gadagikhadot molotsvisa da tbilisi tqvebisatvis. Gamogitqdebit aman chemze zalyan imokmeda. Ase itqeba Augusto Somidan 3 tvis shemde Grigol Vashadzes mia Rusetis kulturis ministristvis gagzavneli tserili. Sakartvelosa da Ruset shoris kulturuli khidis aghdgena, es tserilis mtavari mizania, rats shemdeg shimdgomareobs. Oriatas გაზაფხულზე მოსკოვში ქართული შემოქმედებითი ჯგუფების გასროლები და ნამუშევრების გამოფენა მოვაწყოთ. Კონკრეტულად საქმე ეხება საქართველოს ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრის, ასევე ერთ-ერთი ქართული დრამატული თეატრის რუსთაველის ან მარჯანიშვილის სპექტაკლებს. Ცეკვისა და სიმღერის ეროვნული ანსამბლის ერისიონიან რუსთავი და კლასიკური მუსიკისა და ჯაზის კონცერტებს რუს ჯაზ შემსრულებლებთან ერთად და ქართველი მხატვრების გამოფენას. Bolom Stelova Sakatolo Ruseti Surtier Tobabis Ukatessa start up Ozizia Zegada Sawanad, Asaxni Soriata Svatal Smith Eril Tarel Savdori. Tren, Simopit Rusetis Federacia Star, Civilizabu Kalapochi Gazapana, Spesiko Bolom Stelova, Mustaro, Treni Interesibi, Aris Absolutor Chiltas, what sure is it? Analogy Zerubis Arsenovs, Sainteresu, and the Gamu Kosman and Tuara. Rusi kolegi sat mi kulturist opili ministri sterili dres medias gia khuxashul magatsno. Kolat amazrzeni ritoriki. Საქართველოს კულტურის მინისტრი, რომელიც ამის შემდეგ ხდება საგარეო საქმეთა მინისტრი და განსაზღვრავს ფაქტიურად მთელი ამ წლების განმავლობაში საქართველოს საგარეო პოლიტიკას, რატომით და რას თავაზობს რუსეთის კულტურის მინისტრი. Ერისიონის სიმღერისა და ცეკვის ანსამბლი დაახლოებით ერთი თვის წინ მათ მიერ მოსკოვში გამართულ გასტროლ საზოგადოების არაერთგვაროვანი რეაქცია მოჰყვა. Soks erisionis kritika gulzem jiris tsema da zedmeti gabghenz vagonia. Uashtan sazamtrostan tu khachapultan gaigeobuli tashpanduris mimtsodebeli eronul sakhantsifoebrivi tsarmonaknoba, albat baton tskuasel satakilo tsuliad armiachnia bevsva katsurkatsan da namdul kartveltan ertat. Es iqo 2008 qlis novembershi eseli gagzavnit da 2009 qlis vtkhovda ro tsartsuli qavitika. Me zalyan mikvis. Ხუთწლის მერე რატო ატყვა ამაზეს დაჟიოდარ მართლობის ორმაგი სტანდარტი ასიაფასებენ ყოფილი ხელისუფლების ქმედებას კულტურის სამინისტროში. როდესაც ომის დამთავრებიდან სამ თვეში იწერება ასეთი წერილი, დღეს ის ხელისუფლება, რომელიც ამ წერილს მხარს უჭერდა და ბატონი გრიგორი ორ თვეში არ გათავისუფლეს სამსახურიდან საგარეო საქმეთა მინისტრად დაინიშნა. ანუ ამაში მას საყვედური არ მიუღია. Რუსეთთან ურთიერთობის თემა საქართველოს პრეზიდენტმა ბოლოს ვრცლად ერთი თვის წინ მედიასთან შეხვედრაზე მიმოიხილა. სააკაშვილის ადრესატების საქართველოსში მყოფი რუსი ექსპერტები იყვნენ, რომლებიც მან გოგოლის რევიზორებს შეადარა. ეს მაშინ, როდესაც აგვისტო სომიდან სამ თვეში ყოფილი მართველი გუნდი რუსეთს კულტურული ურთიერთობების აღდგენას თავად სთხოვდა. ჩამოვიდა მათი დელეგაცია და უკანა თათებზე დამდგარი ჩვენი ჩინოვნიკები, ესეთი ჩვენი ღვინის ქარხნის წარმომადგენლები, აკანკალებული ხელებით უსხავენ ღვინოებს, აბა მოეწონება თუ არა თვალებში შესიცინებენ ჩამოსულ რუს ჩინოვნიკს. გამახსენდა გოგოლის რევიზორი, კნამი ედით რევიზორ. Რა უპასუხა ადრესატმა ავდეევმა ვაშაძეს ამ დრომდე უცნობია, თუმცა კულტურის სამინისტრომ 2008 წელს გამოგზავნილი საპასუხო წერილის მოძიება უკვე დაიწყო.